კარგით, ქვორუმი გვაქვს და შეგვიძლია დავიწყოთ სხდომა. მესამე მოსმენით წარმოგიდგენთ ცვლილებების პაკეტს. პირველ რიგში დღეს წესრიგს რომ უყაროთ კენჭი თუ კარგით, გადავიდეთ. ესე იგი, პირველი გვაქვს ზოგადი განათლების შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. მესამე მოსმენით ბატონო ზვიად წარმოგვიდგენთ თუ შევიდა რაიმე ტიპის ცვლილება. მესამე მოსმენით წარმოგიდგენთ ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტს. გაცნობებთ, რომ მსგავსი ტიპის არანაირი შენიშვნა სხვა დამატებითი სარედაქციო ხასიათის და შინაარსობრივი არ შესულა. კი ბატონო, მეორე საკითხიც განვიხილოთ და ერთად უყაროთ კენჭი უმაღლესი განათლების შესახებ კანონში თუ შევიდა ცვლილება მესამე მოსმენით. ანალოგიურად უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებები არ შესულა და არც თამდევ კანონთან დაკავშირებით, როგორც ხარისხის განვითარების სამსახურის კანონში და ასევე მეცნიერებისა და ტექნოლოგიების განვითარების კანონში ცვლილებები არ განხორციელებულა. კარგით, მაშინ ორივე საკითხს ვაყენებ კენჭისყრაზე, ვინ არის მომხრე? მადლობა, დიდი ერთხმად მიღებულია. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა ბატონო. მადლობა.